ასპინძაში, სოფელ ჭობარეთში, სადაც 70-მდე კომბლი ცხოვრობს, დასაქმებული სულ რამდენიმე ადამიანია. აქ მცხოვრებლების ნაწილი მით უფრო ზამთარში, როცა ანებში სამუშაოდაც ვერ გადის, დღეს გარკვეულ მონაკვეთს სოფლის ცენტრში, ბირჟაზე ატარებს. ამიტომ მათ სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში თავშეყრის ადგილის მოწყობა ისურვეს. აბა სხვა რომ ვერსად მიდიხარ, სადღაც ადგილი უნდა ნახო რომ ჩამოვიდეს. 10 საათი და 5 საათამდე, სანამ დილჩაში თავისუფალი დრო გასაგვეხნება. უბრალოდ ხალხია და სანამ საქორის მოვლის დრო მოვიდეს, მანამდე დილთ მოვლის გამოვა, საღამოთი მივა, მოვლის კიდე საღამოთი გამოვა და ასე. კარტის და ნარდის სათამაშოთ ფაქტიურად ეხლა ისეთ თავშეყრის ადგილი არ აქვს. ჩვენ გვაქვს კლუბი. კეთილმოწყობილია კლუბი, მაგრამ ფაქტიურად იმას არ ჩვენ არ ვსარგებლობთ იმით. ხლა არის ისეთი პერიოდი, რომ თბილი ადგილი, აგერ საბირჯაოთ, აგერ კი ბატონო, აქ იკრიბება ახალგაზრდობა და ატარებს გარკვეულ დროს და პერიოდს. წვიმიან ამინდში, ძველსა და აწყვეტაში მცხოვრებლებს სოფლის ამბების განხილვა ანკარტისა და ნარდის თამაში ერთმანეთის სახლებში აღარ მოუწევთ. ისევე როგორც ჭობარეთში, ამ სოფელშიც მთავარ პრიორიტეტად თავშეყრის ადგილების მოწყობა დაასახელეს. ხან აქავ გავართ, რა ვიცი, ხან სახლებში, მეზობლებში და რა ვიცი, ერთობით ხოლმე. თოლში ხარ და ადგები ამაზე და ხარ თამაშობ რა. მეზობლებთან, ახლობლებთან მიდიხარ და ამაზე რომ მაგით გადის ხოლმე. გზაც გვინდა, ხიდიც გვინდა, ყველაფერი გვინდა ამ სოფელში, მაგრამ ეს ახალგაზრდები სად წავიდნენ? ახალგაზრდები სად გაერთონ? მერე მიდიან ვიღაც რაღაცას მოიპარავს, მერე იქიდან მიდის, ქურდობა ხდება, რაღაცა ხდება და ამიტომ იყოს თავშეყრის ადგილი რაღაცა ესეც იყოს, ცენტრში გავაკეთოთ ესეც. ძველი ჭობარეთისა და აწყვეტის გარდა სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში ბირჟები კიდევ სამ სოფელში, ფიაში, მირაშხანსა და ოთაში მოეწყობა. ექვსივე სოფელში სხვა პრობლემებით დასახელდა, მაგალითად სარწყავი წყლის ქსელის რეაბილიტაცია, თუმცა მოსახლეობის უმრავლესობამ თავშეყრის ადგილების მოწყობა არჩია. როგორც საერთო პროექტზე გამოიკვეთა უმეტეს სოფლებში, ესა სასმელი წყლის სისტემების რეაბილიტაცია, სათავენადოები, ასევე თავშეყრის ადგილების მოწყობა, სასაფლაო შემოღობა, შიდაგზების რეაბილიტაცია და ასევე გარე განათლების მოწყობაც უამრავ სოფელშია. ეს ექვს სოფელში თავშეყრის ადგილების მოსაწყობად 75,000 ლარზე მეტი დაიხარჯება. მუნიციპალიტეტის მასშტაბით 23 დასახლებულ პუნქტში ეგრეთ წოდებული ბირჟების მოწყობა წყლისა და გზის შემდეგ ერთ-ერთი პრიორიტეტული საკითხია. ასპინძის მუნიციპალიტეტის მასშტაბით სოფლის პროგრამის ფარგლებში გაწერილი 304,000 ლარია.